ქართული ოცნება კახეთში სტიქიით დაზარალებული ოჯახების აღწერას იწყებს. ეს პროცესი თელავის რაიონიდან დაიწყო. კოალიციის წარმომადგენლები და მხარდამჭერები კარდაკარ დაივლიან და თითოეული ოჯახისთვის მიყენებულ ზარალს დაითვლიან. შესაბამისი განცხადება დღეს თელავში ქართული ოცნების პრეს-სპიკერმა გააკეთა. მონიტორინგი და აღრიცხვის პროცედურა კახეთის ყველა რაიონშია დაგეგმილი. კოალიციაში ამბობენ, რომ აღწერის შემდეგ ქართული ოცნება ხელისუფლების მიერ მოსახლეობის კომპენსირების საკითხს მკაცრად გააკონტროლებს. ვენახით ამას ეთყვა 100% ამაგ დასეთყვილი ბახჩა სიმინდი რამე თუ რამე კონდა არაფერი არ აქვს ქვეყანაზე გადარჩენილი არავინ არ მოსულა არავის არ შეუმოწმებია არაფერი არ მომწეს არც ფქვილი არც პესოკი არ უსინათლო ქმარი ყავს დღესაც უკვე გეგმავთ ორპირიან ფართომასშტაბიან აქციას ვინაიდან ზოგი სამუშაო უკვე შესრულებულია და ჩვენ გვაინტერესებს რა დონით ხდება მოსახლეობის ზარალის ანაზღაურება